Turistuli kompaniya Volkeri წარმოგედგენთ ტურებს. Ჩვენი მისამართია Volker-G. შემოგვიერთეთ, იმოგზაურეთ Volkerებთან ერთად. Როგორ მოგეწონა დღევანდელი გაწყობა? ძალიან მაგარი, ოკი მაგარი. ბარ არ გაგიგავეთ. ხოთ მადლობა ხოთ. Როგორ მოგეწონა დღევანდელი დღე? ძალიან კმაყოფილი ვარ. მოგეწონა და თქვა რომ ყოველთვის და მუდამ ხალხო მოგეწონა. ეჩვენეთ და მოგდაურეთ. ნახეთ რა ბუნება. როგორ მოგეწონა განწყობა? არა ჩვეულებრივი განწყობა გვაქვს ძალიან ბევრი ვიარე. მანგლისის ულამაზესი ტაძარი ნახეთ. მერე ნახეთ ბაშბაშის წმინდა გიორგის ტაძარი მაღალზე და ჩამოვედი ბოლოს კანიონებზე. ულამაზესი ადგილია დაახლოებით 10 მეტრი არის ტბიდან გადმოცული ჩანჩქერების მთელი კასკადი. ამობენო ტბა საერთოდ არ არის ზევით და პირდაპირ ტბიდან გადმოდის მიწის ქვეშა მდინარეებს. ამ სიამაზე შეიძლება ჩემი ჯანმრთელობა ვაშროს ან საცმელს რითაც ვიყავი შესული და გაყინული ვარ აგვისტოს 15 რიცხვში ვიყინები. ვისთან ერთად უნდა იმოგზაურო? ვოლქერთან ერთად რა თქმა უნდა. თქვენ კაცში ხედავ დოდოს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო შემოსული წყალში. მინუს რაღაცა გრადუსი არის წყალი, აი 5 წამზამეს ვერ გაქარჩა. არასებულს და დოდო ავიდა ზევით რომ გათბეს ცოტა. კოცონიც კი ვეშველი. როგორ იქ მაყოფილი ხარ დღევანდელი დღე? ძალიან ლამაზი და იყო და ყოველთვის მემახსოვრება ულამაზია. როგორ შევიცი პირველად ხარ? ანუ მაყოფილი ხარ დღევანდელი? ძალიან. ვისთან ერთად უნდა იმოგზაურო? ვასთან და მოხერებთან. მადლობ. ჩვენ მარტო მაყოფილები. დღევანდელი დღეს პირველად ახალ ძალიან მომეწონა თქვენთან ერთად მოგზაურობ ყველგან. თუნდაც ვოლფერები. Yes. ველოდები, მისი წაზენგან აი არ უიცა, ძალიან მაგარია, ძალიან. ნუ წადები, ნახე წადები დააფიქსირე რა წადები და რა კარტოფილი იწყება, შეხედე პრესა. აი რას ველოდები, რა. ანუ კვაკოფილები ხართ დღევანდელი დღე? ძალიან მაგარი, ძალიან. ეს გარეშე ნუ არ. დღევანდელი დღით როგორი კვაკოფილი ხარ? პრემიერი. აი ბაბუს გავწა. კარგად ვიცოდი. ანუ კვაკოფილი ხარ დღევანდელი დღე? კიდე მოგზაურეთ ვოლქერებთან ერთად. ქვენ ხედავთ ზევით ულამაზეს დაშბაშის კანიონის წმინდა გიორგის სამებას. აუ